სეტანტაში დადგა ეგეთი ამოცანა, რომ წლების განმავლობაში გავზარდეთ ადამიანები, შემოვიკრიბეთ და ახლა დრო იყო რომ მოგვევლო ამ ადამიანებისთვის. მათთან ერთად ყოფილიყავით და გაგვეზიარებინა ეს ემოციები, იმიტომ რომ სპორტი ვერ გამორიცხავს ემოციებს, რაღაცა შედეგით აუცილებლად მთავრდება კონკრეტული მატჩი ან ბრძოლა და რაც არ უნდა შედეგი დადგეს, მათთან ერთად უნდა იყო. წაგება იქნება ეს თუ მოგება, მოგების შემთხვევაში მათთან ერთად უნდა იზეიმო. ეს ამის გაკეთების ბევრნაირი ხერხი არსებობს და მან დაგვიდგა ეგ საჭიროება, რომ როგორ ველაპარაკოთ ამ ხალხს. ამის გამო შეიქმნა community team-ი, რომელიც აერთიანებს ადამიანებს, ხო, community ხო ადამიანების ერთობლიობას ნიშნავს და შევეცადეთ, რომ ყველა კამპანია, რასაც გავაკეთებდით ამიერიდან, იქნებოდა ადამიანებისთვის გაკეთებული, რაღაც ადამიანურცენტრული ყოფილიყო უფრო მეტად. და რაც იუზერზე მორგებული, იმიტომ რომ დღის ბოლოს მივხვდით, რომ ჩვენი იუზერები მხოლოდ იუზერები არ არიან, ისინი უკვე ფანები არიან.